ჩელენჯი მე და დედას გვაქვს 2-20 ლარი და უნდა ვუყიდოთ ერთმანეთს საჩუქრები. ოღონდ არ უნდა დავამატოთ არანაირი თანხა, მარტო 20 ლარში უნდა ჩავეტიოთ. და კიდევ არ უნდა იყოს ერთი ნივთი, ანუ უნდა იყოს რამოდენიმე ნივთი. ვნახოთ რა გამოგვივა. ეხლა მოვედით ფიქს პრაისში და იმედი მაქვს რომ ეს სხვა ვარჩევ. ცოტა რთულია 20 ლარში ჩატანა. იმიტომ რომ ჯერ ერთი რაღაც მომიწოვა 11 ლარი, ერთ მეორე რაღაც 18 ლარი და ვერ ვეტან, ჯერ ერაფერი არ მიმრჩევია. როგორ აღარ? ოღონდ ერთმანეთს არ ვანახებთ, ერთმანეთს ვერ იდებით. ავეტიე და მხოლოდ სამი ნივთი ვიყიდე. ოღონდ იმ სამ ნივთს ჯერ თქვენ არ განახებთ და დედაჩემთან ერთად ნახავთ თქვენც. დედაჩემი ჯერ კიდევ არჩევს, მე მალე ავარჩიე. და მე ველოდები, ოღონდ პარკი უნდა დავიჭირო ისე, რომ ვერ დაინახოს და თან არ ჩანს ესეთი ნივთები, მაქ ნაყიდი, რომ პარკი არ ზრუნავს. მუქ ფერების არის და მოვედით სახლში და ეხლა გავცვლი და ეს სასაჩუქრო ყუთები, ეს სახელმწიფო არ შემიჩნიოდა, 20 ლარში აღარ მივიდოდა და სახლი დავიჭიროთ რა. ერთად გავხსნათ თუ დედაჩემი. შენ დაიწყე. მე კიდე მოვიცვლი ცოტა. ვაიმე რა. ვაიმე ნახეთ რა საყვარელი ბაფთა. ესეთი კაბა მაქვს, მე და როგორ მოუხდება. კი ბატონო. შემდეგი ეს მე ტიკტოკში მაგ ნანახი? ნუ რა სავარჩხი. მოიცა. აი ესე. ის რო წახვალ ხოლმე, თან ჩაიხედები, თან დაიარცხნე. ძალიან მაგარია. ფერი ჩემი გიყვარს ისეთი ავარჩიე. ვეღარ ვკეცავ. კაი. მაინც ვეღარ ვკეცავ. აი შემდეგი. მე მინდა შენების გახსნა. მე ეს აღარ ამოდის. გიხმარო? ცოტა ყუთებში შევიწავ. აუ. აი რა და რა კაი ყუთი იყო მე შემდეგი ახალი წლისთვის მქონდა გათვლილი. სხვა გზა არ გვაქვს. კარგი. კაი, всё. ვაიმე რა ვარდია, ნუ ჩემ ქალს მოყვება? გავხსნათ ეხლა. ვაიმე ეს დააყენებ, რეჟიმები აქვს ძლიერი, ცოტა. პატარა პრინცესასაც ნანახი გაქვთ, მე ვარ მაგ წიგნში. ნახეთ რა საყვარელია. მოიცა, ვარდი აღარ ჩანს, ეხლა სინათლემ რო იმახსნა.